ქალაქსა და სამხრეთ-ჯავახეთში ყველაზე ბევრი ფაქტია გამოვლენილი ქალთა ძალადობზე. რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? არ ვიცი, აბა, რა ვიცი, რა გითხრათ. რატო შეიძლება იყოს ძალადობა? არ ვიცი, ამაზე ვერ გიპასუხებ, არ ვიცი. რა ვიცი, ალბათ ფინანსური პრობლემები უფრო. კი, ცოლები ყოველთვის შეხვდებიან თავის ქმრებს და მეორე ქმრებიც ალბათ. ამენებს და მოქმედებს ეს. კი, რა თქმა უნდა, ფინანსური პრობლემები არ არის სამსახური და მაგიტო. Ну, албатა ხო მომეტი უმუშევრობაზეა საუბარო. ნაკლები ეს არის, ხო, გაგეთ მომეც ისედი. ძალადობა იმიტომ ალბათ იქნება, რომ ზოგი მეუღლე და ქალბატონი არ უჯერებს მეუღლეს, მაგრამ ზოგი მეუღლეები ქალბატონის მიმართ როგორები არიან, აბა, ეგეც ხომ უნდა გამოიციონ. რა ვიცი, ზოგს მაუყვარს, ზოგს ოჯახური პირობების გამო რაღაცა უხეში ხასიათი აქვს და ასე შემდეგ. ერთ-ერთ შეუთანხმებლობა ძულ მეუღლესა და იმის შორის. ძალადობა იმიტომ მოდის ასეთი. და არაობა, უქონლობა, ფინანსური მდგომარეობა ოჯახური. კანონითაც საკმაოდ მცირე და არაძლიერი ასე თქვა სანქციები ტარდება და არ აქვს ქალს, ანუ იმის უფლება, რომ დაიცვას თავის თავი. ყველაზე კარგი გამოსავალი ამ სიტუაციიდან არის ის, რომ ცნობიერება აუმაღლეთ ქალბატონებს იმ შესახებ, თუ რა შეუძლიათ და რას რისი უფლება აქვთ მათ. რა მიზეზით, რა ვიცი, რა უნდა მოხდეს ოჯახში? ისეთი რომ ასე ხელი აიღო ადამიანმა ემაზე, გინ ქალზე, გინ ვინც გინდა ეს იყოს, რანაირად უნდა აიღოს ხელი, როგორი გონება ჩლუნგი უნდა იყოს, რომ ხელი ასწიო მამაკაცმა ემაზე, მეუღლეზე. ალბათ მოვფიქრობ, იმიტომ რომ კაცმა დაკარგა თავის ფუნქცია, უმოქმედოდ არის და არ არის დასაქმებული და რაღაცნაირად ხო უნდა იყოს ვიღაცაზე მეტი, მე ამიტომ ვფიქრობ. არ ვიცით, ვერ გეტყვით. ალბათ გაბოროტდა ხალხი და ალბათ იმიტომ. ან რა მიზეზი შეიძლება იყოს, რომ ალბათ გაბოროტ, რატო გაბოროტდა? ან რა? თუნდაც გაიჭირება, თუნდაც ამდენი პრობლემები. მიზეზი რა გითხრათ, მიზეზი რა არის? რა ვიცი, უთიერთო შეუთანხმებლობაა და მეტი არავის სხვა რა უნდა იყოს მიზეზი, რა ვიცი. ანუ შეიძლება ალკოჰოლიც იყოს მიზეზი. ალბათ იმიტომ, რომ არ ვიცნობთ მოვალეობებს ჩვენსას, ვალდებულებებს არ ვიცნობთ და არ ვითვალისწინებთ იმას, რომ ქალი არის ნაზი არსება, რომელსაც მუდმივად პატივი უნდა სცეროდეს, რომ ის არ უნდა იყოს.